Ele cușenea, era piriga vivia. La unde doamne vă frote mie? A dreptul gvien mai în smufte. Vise dat cam de alchemii lui Scoreba. Ახლა ეგ გამაკლია ელიკო დავმარხე. მაშინ ავიღოთ და გადავაგდოთ გადავში. ან ძაღლებს მიუყოთ. ერთი წელი ხო მიყოფთ. შვილიშვილის ნომერი უნდა მქონდეს სადღაც. კეთილი იყო შენი დაბრუნება. რუსელია ცოტა კიდე გაგვიანდა, მაგრამ ჟობს გვიან ანდრე არასდროს. Ce gândeai, Tamar, ha? Da? Tamar, ha, uite-mă cu doar.